ძვირფასო რაბებო, რაბი მოშე, დიდებულო რაბებო, ყველას ცაცაკი ბოდიში ვერ დავასახელებთ, ყველა ჩვენთვის ძალიან პატივცემული ხართ, ძალიან დიდებული რაბები ხართ, ყველა ჩემთვის ნებისმიერი რაბი ხნიერი იქნება თუ ახალგაზრდა, ჩემთვის უფროსია და დიდ პატივისცემით ვარ გამშვალული მისდამი. ასე რომ ყველას მოგესალმებით, ყველას გეფერებით, ყველა მიყვარხარ და ჩემთვის ყველაფერია სულიერი ლიდერი, ეს ჩემი ლიდერიცაა, ჩემი უფროს, მე როგორც ყველას უფროსად ვთვლით, ჩემი უფროსად. მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, ეს თქვენი გაერთიანება, ერთობა, სიყვარული, რომელიც მის შემდეგ რაც გადაწყდა, თქვენ ერთმანეთს მართლა რომ დაუკვირდი ერთმანეთს ეჯიბრებით სიყვარულში და ასეც გაგრძელებული იყოს. უფრო გამაგრებული იყოს თქვენი ერთობა, თქვენი ერთმანეთისადმი პატივისცემა, რომელიც ყოველთვის იყო ქართულ ებრაელობაში, ქართულ რაბებში, მაგრამ ამ ბოლო დროს კიდევ უფრო გაძლიერდა და მინდა რომ ეს რაც გვაქვს ჩაფიქრებული, რაც გვაქვს ოცნებები და რის გულისთვისაც გაკეთდა ეს გაერთიანება, რომ გამჩენი შეგვეწიოს ყველა ამ საქმეში. პირველ რიგში რატო გადავწყვიტეთ, რომ ეს გააკეთებული იყო ამ გზით, სულიერი გზით. ჩვენ ვიცით, რომ და ჩვენი ისტორია გვაჩვენებს საქართველოსდან ამოსული ებრაელების ისტორია, რომ 26 საუკუნის განმავლობაში ჩვენ საქართველოში ცხოვრობდით, ვიყავით და სულიერად ისე ძლიერად ვიყავით და ისე მაგრად ვიყავით, რომ სოფლიოში თითქმის ვერავინ ვერ შეგვედრება. და ეს მიზეზი იყო ის, რომ პირველ რიგში ვაღენებდით ჩვენ სულიერ სიმდიდრეს და არა მატერიალურ. და ამიტომ ვიყავით წარმატებული, ამიტომ ვიყავით ძლიერი და ამიტომ შევინარჩუნეთ ჩვენი ტრადიციები. მე რო რუსეთში ჩავედი, ამ პატარა საქართველოსდან, კულაშიდან, მაშინ ვიგრძენი თუ რა ყოფილა საქართველო. თუ რა ყოფილა სულიერი სიმდიდრე. იმ ხელა რუსეთში იშვიათად მოინახებოდა ისეთი ხალხი, ახალგაზრდობა თუ ბიზნესმენები, რაც ჩვენ საქართველოში ჩვეულებრივი მოვლენა იყო. რაც ადვილად კეთდებოდა, როცა ხალხს მიუწოდებდი იმისკენ, რომ მოდი გავაკეთოთ მიცვევი, მოდი დავეხმაროთ გაჭირვებულს, მოდი ლოცვას, არ ისმოდათ, რატო უნდა გავაკეთოთ? რატო უნდა გავაკეთოთ? მერე ჩვენ რა? ვიღაცას დავეხმარო, მე რა ამაში? ზოგიერთი მოდიოდა ჩემი მეგობრები და მეუნებოდნენ. მიხაილ მიხაილოვიჩი რუსულად მეუნებოდნენ. ხალხიო, ჩვენ მეგობრები ვარ და გვესმისო, მაგრამ ზოგი არა აქ მაყოფილიო. ლაპარაკობენო, რადგან გთხოვს ჩვენ, ხარასო დავეხმარებთ, მაგრამ რა თქვინდა ჩვენ ესო? მე ვთხარი, გაჭირვებულზე უფრო მაგათ უნდა თქვ, მაგათ უფრო ჭირია თქვ. ხო არ ნათქვამი, რომ მადლობა ამღებსო. მიმწევს კი არა ამღებსო და გავიდა დრო, ეს ხალხი, ეს ბიზნესმენები მოვიდნენ ჩემთან და მეუბნებოდნენ, რომ შენ ბევრ რამეში დაგვეხმარეო, ბევრი პატივი გვეციო, ბიზნესშიო, ის სხვადასხვა პრობლემებშიო, მაგრამ პირველ რიგში მადლიერი ვართ, იმიტომ რომ შენ გვასწავლე მიცვების გაკეთება. ჩვენ რომ მიცვები არ დაგვეწყო და ეს არ გვესწავლა შენთან, ჩვენ ამ დონეზე არ ვიქნებოდით, სულიერ დონეზე. ბარუხ ჰაშემ, რომ მართლა რომ საქართველოსდან ამოსული ებრაელები გავსხოვდებით ყველადან და დიდი ფორა და დიდი უპირატესობა გვაქვს სხვა ქვეყნებიდან გამოსული. იმიტომ რომ პირველ რიგში ვართ სულიერად ძლიერი. ამიტომ მე გადავწყვიტე გამჩენისყალობით პირველ რიგში ამ ხრივ გემახვილებინა ყურადღება, ამ ხრივ წავსულიყავი და ასე გემეძლიერებინა ჩვენი გამჩენისყალობით და მერე თქვენი დახმარებით ჩვენი ქართველი საქართველოსდან ამოსული ებრაელები. მარტო მატერიალურად რამდენიც არ უნდა დახარჯო, კი, მოუფონებს დროებით ის, მაგრამ ესაა დროებითი. იტოქში გამოვა, რომ ყველაფერი ესაა დათური სამსახური. იმიტომ რომ მარტო მატერიალური სიძლიერით ადამიანი მიაჩვევ, რომ ეხმარები
და მეტი არაფერი ეს დაიხარჯება მე რა. ამიტომ პირველ რიგში ჩვენი ერი უნდა გავაძლიეროთ სულიერად და სულიერად როგორ უნდა გავაძლიეროთ თქვენი დახმარებით. რო გაძლიერდება ლოცვები, ლოცვების მერე ლოცვები ამ ხალხს შემოიერთებს. ლოცვები როგორ უნდა გაძლიერდეს? პირველ რიგში მე ამას თქვენ ვერ გიკარნახეთ, მაგრამ მე რა შემიძლია რომ გავაკეთო, რომ პირობები, გამჩენის წყალობით მე და სხვა ბიზნესმენები შეგვიძლია რომ პირობები შევუქმნათ, რომ ხალხი მოვიდეს, ყველა რა ისე ერთგული, რომ ნებისმიერ პირობებში ილოცოს. ზოგი მასგანი თქვეს, ზოგ კარგი რემონტი უნდა, ზოგ უნდა უხაროდეს, კარგი სინათლე უნდა იყოს, კარგი პირობები უნდა იყოს. ვინც ერთგულია გამჩენის და ეს არა იმისთვის არა აუცილებელი, მაგრამ ყველა ასე არაა, ყველა ასე ერთგული ვერაა და ამიტომ ვერ მოვითხოვთ ყველადან, რომ ასე ერთგული იყოს. ამიტომ ლოცვაში მოსვლა უნდა იყოს ადამიანისთვის როგორც ზეიმი. ისე უნდა მოდიოდეს ლოცვაში. ამიტომ ყველას ვერ მოვთხოვთ. თქვენაირი ცადიკები კი ივლიან როგორც ზეიმი, მაგრამ დასე თქვენს უფრო გაგიხარდებათ, რომ კაი პირობები იყოს და მით უმეტეს უბრალო ხალხი, რომელიც არ არიან ჯერ გამჩენთან სამწუხაროდ ახლოს, ყველაფერი უნდა გავაკეთო, რომ დავიახლოვოთ. მე მინდა რომ ჩემი ოცნებაა, მე კი არ მინდა, ვინ ვარ მე რომ მინდოდეს, მაგრამ ჩემი ოცნებაა, რომ ამ გზით, ლოცვების გზით, სულიერი გზით დავიახლოვოთ ნებისმიერ საქართველოს ამოსული ებრაელი და ნებისმიერ ადამიანს გავიგოთ, ვის რა უჭირს, ვის რა უნდა. პირველ რიგში მოვფონოთ სულიერად და მერე მატერიალურადაც. ამიტომ თქვენ უნდა იყოთ მაგალითი, თქვენ ძვირფასო რაბებო, სულიერი ლიდერები ხართ ჩვენი, თქვენ უნდა იყოთ მაგალითი წარჩინებული ადამიანების. ისე კი არა რომ ზოგიერთი ბარუხ ჰაშემ მართლა შემიძლია თქვა რომ არასდროს დიდი ხანია მე რაც მახსოვს ხო ახლა როცემენ რაბე პატივ დიდი ხანი ასე არ ყოფილა მაგრამ რომ მართლა პატივ გცემენ ხო უნდა ვიყოთ სწორი გამჩენის წინაშე რომ ადრე ამ ხელა კაბოდი არ იყო რაბების მიმართ ეხლა რაც დრო გადის უფრო და უფრო კაბოდია მაგრამ ეს არა საკმარისი პირველ რიგში დღეს თქვენი ერთად ყოფნა გვაჩვენებს რომ პირველ რიგში თქვენ უნდა აჩვენოთ მაგალითი სხვებს უბრალო ხალხს ჩვენნაირი ხალხი ბიზნესმენები აქვთ უბრალო რომ როგორ უნდა ცეთ ერთმანეთ პატივი როგორ უნდა იყოთ ერთმანეთთან კარგად მე უნდა აჩვენოთ რომ როგორ ხარ თქვენ წარჩინებული ეს რას ნიშნავს აუცილებლად ეს ცხონებული მამაჩემი ზიხვეულებრახა სული ძახოდა რომ რაბის უნდა ცე პატივი რაბის უნდა ქონდეს საშუალება ისეთი საშუალებას და ისეთ სარგებს უნდა ცე პატივი სული ძახოთ იმიტომ რომ და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგიერთი ერთი იმიტომ რომ მიმზიდველი იყოს ეს პროფესია ბევრი ფიქრობს ჩემი შვილიო რო წავიდეს რაობაზე მე პრობლემები გაჭირდა ხელფასი ისე მართლა მერთმა დეგვეხმაროს და გამჩენის წყალობით რაბები ისე უნდა იყოს ისე ხირსეულად უნდა ცხოვრობდნენ რომ მარტო ხელფასი კი არ უნდა ქონდეს კაი ოჯახური პირობები ყველაფერნაირად და თქვენზეცაა ბევრი დამოკიდებული რომ რა თქმა უნდა როცა გექნებათ საშუალება ყველაფერნაირად უნდა გავაკეთოთ რომ ის იყოს მიმზიდველი რაბები უნდა გამოიყურებოდეს უკეთესად ვიდრე ნებისმიერი ბიზნესმენი მისი ყველაფერნაირად შეხედულებითაც ჩაცმითაც ფიგურითაც და ბოლდი შეიძლება ზოგიერთ ეწყნოს მაგრამ რა მისაქმეო და იმიტომ რომ ეს უნდა იყოს პრესტიჟი რაბობა უნდა იყოს პრესტიჟი და მიმზიდველი უნდა იყოს ეგეთ ეს თქვენი პასუხისმგებლობაა ეს და მე ამისკენ მოგიწოდებთ მე რაც შემიძლია რაც შეუძლია ყველა ბიზნესმენებს ამ თქვენ კეთილ საქმიანობაში კეთილ მიზნებში ყველაფერნაირად გამჩენის წყალობით მზად ვარ დეგეხმაროთ რაბი თქვა რო გაიგებსო რას ვაკეთებთო უკვე სამჯერმეტი მომთხოვა ჯერ არ გამოსულა სამჯერმეტ მოიტანებენო და რაბი აპეტიტები ძალიან იზრდება თქვენ ასე მეორეჯერ არ ვიცით რაბი სიტყვა თორემ კიდე მეორე იმას კიდე ჯერ რაც შევპირდი ჯამაათ გამჩენა შემაძლებინოს ამენ გამომიგზავნოს ამაგი და იქნება ბარუხ ჰაშემ ბეზრათ ჰაშემ რა თქმა უნდა ძალიან მიხარია რომ ასე გიყურებთ ერთად ერთმანეთში ჩახუტებულები ძალიან გთხოვთ რომ შეეჯიბროთ ერთმანეთს პატივისცემაში ყურადღებაში არ არსებობს ნებისმიერი წამოწყება რომელიც იყოს მეახოს 100%-იანი არ არსებობს უნდა დაწყებულიყო ეს რაც დაიწყო ბევრი
ბევრია შეიძლება დარჩა უყურადღებოდ პირველ ხანებში უკმაყოფილო, მაგრამ ეს რის გამო რა თქმა უნდა ჩვენ შევცდით, ვერ დავიწყეთ ყველაფერი სწორად, მაგრამ თუ იმას ვიფიქრებთ, რომ არაფერში არ შევცდეთ, ასეთ შეხვედრას არ იქნებოდა. აუცილებლად უნდა დაიწყოს, უნდა გაკეთდეს და თავარია მიზანი გვაქვს კარგი. მიზანი გვაქვს, მე მგონი ყველა დაგვეთანხმებით, რომ მიზანი გვაქვს იმის, რომ ყველა გავძლიერდეთ სულიერად და მატერიალურად. და გამჩენი შეგვეციოს ამაში და დანარჩენი ვის რა სურვილები აქვს, ვის რა მოთხოვნები აქვს, ვის კიდევ რა უნდა რომ გვიკარნახოს, ყველაფერს მისაღები კი არა, მივიღებთ აუცილებლად. ყველაფერს შევასწორებთ, იმიტომ რომ სწორია 100%-იან მარტო გამჩენი. აიგეთ და ყველას გვინდა მივწვდეთ მაქსიმალურად, ყველას აზრი გავიზიაროთ და რაც მისაღებია და რაც მართლა სასიკეთოდ იქნება, ყველაფერ მივიღებთ და შევასრულებთ გამჩენის შეწევნით. შანატოვა უმეტუკა. Thank you.